Ne var tam tadakide? Studenti var struliyat vaksini rebuli, Pfizer'is vaksinit, aviteri Batumis Respublikur sağladım popoş. Kasulit list şemet komaze, meda çemi ocağız tevreps, da guidas turda covidi, rad stavidan ve talian kan uçadet, rad kan ocağ şep kaus risk kupebi, sad rad merve metxret res, dedas da komare opa tam tim da da sajiro kahta misi klinika şikada pana, covid trebi, da şem tukomu kwe post covid uri trebi, talian şutuli agmoçinda, çoğun tuiz rogorz fizik uri, asa ve mental uri jam tolo bizim xriv, da vakciniz kamoçena, da şem da kukwe masa xel misa tutomoba, imedis momcemi იყო. Ჯერ კიდევ ბევრი ადამიანი სვამს კითხვას იმის შესახებ, რომ შეიძლება თუ არა ადამიანი, რომელსაც აქვს რამდენიმე ქრონიკული დაავადება, აიცრას. შეიძლება კი არა, პირველ რიგში სწორედ ეს ადამიანები უნდა აიცრან და ისევ ჩემი ოჯახის წევრის მაგალითზე გეტყვით, რომ აი დედას აქვს რამდენიმე ქრონიკული დაავადება და ეს საერთოდ არ ყოფილა მისთვის შემოფერხებელი ვაქცინაციის პროცესში. ასევე ჩემი ძმა არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი. ისიც მოუთმენლად ელოდა ვაქცინას და დღეს ისიც აცრილია. ჩემზეც გეტყვით, რომ აქვს სეზონური ალერგია, თუმცა ეს საერთოდ არ იყო უკუჩვენება ვაქცინაციისთვის. ვაქცინაციის პროცესში ძალიან დამეხმარა ის, რომ ფლობდი ინფორმაციას ვაქცინების შესახებ, ვაქცინის დადებითი ეფექტების შესახებ, მაგალითად ის, რომ ვაქცინაცია საგრძნობლად ამცირებს კოვიდით დაინფიცირების რისკს, კოვიდით გართულების შედეგად ჰოსპიტალიზაციის რისკს და თითქმის 100%-ით ამცირებს გარდაცვალების რისკს. ჩემს ირგვლივ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც საერთოდ არ სჯეროდათ კოვიდის არსებობის, თუმცა შემდეგ თავად დაინფიცირდნენ. ზოგიერთთან სამწუხაროდ გართულდა კიდეც მდგომარეობა და ერთ-ერთი მათგანი სიცოცხლე შეიწირა კიდეც ამ ვირუსმა. არაერთი Facebook პოსტი შემხვედრია იმის შესახებ, რომ დავრეგისტრირდი ვაქცინაზე, თუმცა მაქვს შინაგანი ღელვა, მეშინია და ხომ არ ჯობია, რომ საერთოდ გავაუქმო ჯავშანი და საერთოდ აღარ ავიცრა. არა, არ უნდა გავაუქმოთ ჯავშანი, რადგან თქვენი შფოთვა ბუნებრივია. მე პირადად შფოთვითი აშლილობა მაქვს და მიუხედავად იმისა, რომ სრულიად ვიყავი ინფორმირებული ყველა ვაქცინის შესახებ და არაერთი სტატია მქონდა წაკითხული, მეც ძალიან ვღელავდი ვაქცინის წინადღეს, შემდეგ კიდევ უფრო ვღელავდი ვაქცინის დღეს, განსაკუთრებით როცა მოლოდინის რეჟიმში ვიყავი, თუმცა ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა. აიცერით, რადგან ვაქცინა სრულიად უსაფრთხოა, არანაირად არ არის ექსპერიმენტული, მას გავლილი აქვს კლინიკური კვლევის ყველა ეტაპი და აღიარებულია ჯანმოს მიერ. აიცერით, რადგან ვაქცინა გვიცავს არამხოლოდ ჩვენ, არამედ ჩვენს ირგვლივ მყოფებს და ვაქცინირებული ადამიანი, რომც დაინფიცირდეს, ის ნაკლებად საშიშია ირგვლივ მყოფებისთვის, ვიდრე ინფიცირებული აუცრელი ადამიანი. აიცერით და ერთად დავამარცხოთ პანდემია ვაქცინაციით, სამედიცინო ნიღბის გამოყენებით და სოციალური დისტანციით.